დღეს მაცნემის კორპუსები გადაიღო, რომელთა სადარბაზოებშიც ანტისანიტარია. Რა ქმნის პრობლემას? დაბალი სამოქალაქო თვითშეგნება თუ შესაბამისი სამსახურის არარსებობა? გულნარა ლეფსაი ამუშავებდა თემას. მიუხედავად იმისა, რომ კორპუსის სადარბაზოში მსგავსი შინაარსის წარწერაა მიმაგრებული, აქ მცხოვრებლების მხრიდან ხშირია წესების უგულვებელყოფის ფაქტები. თამბაქოს ნამწვი, პოლიეთილენის ბოთლები, ქაღალდები, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნარჩენები სადარბაზოების შემოსასვლელებში ხშირად გვხვდება. ბავშვები, უმეტესად ბავშვები და ახლა მწეველი ხალხი ვიცი, სიგარეტს ეცემა და ეგერით ვარა. ახლა რა ვიცი მე და რაფერ გითხრა მეტი. ჩვენ თვითონ ვანაგვიანებთ მოსახლეობა. ადამიანები და დაბალი შეგნება. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ადამიანისგან. სისუფთავია, რო ყრიან ყველგან ნაგავი. მე მაგალითად ამ სიამოვნებს არც დავყრი. და ვინც ყრის, ეს იგი იმის ბრალია. სადარბაზოებში არსებული მდგომარეობა მათ შორის სისუფთავე ამხანაგობებმა უნდა მოაგვარონ. ასე ფიქრობენ ბათუმის ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის ასოციაციაში. შორენა ჩიქოვანი კანონს იშველიებს და იმ ვალდებულებებზე საუბრობს, რაც ამხანაგობებს აკისრია. ამ საკითხის მოგვარება უნდა მოახერხოს თვითონ ამხანაგობამ, თავის ამხანაგობის შიგნით, იმიტომ რომ კანონი გვეუბნება, რომ ამხანაგობა შექმნიქმნება, ესე იგი საერთო საკუთრების მოვლა პატრონობის მიზნით. საერთო საკუთრების მოვლა პატრონობა ევალება თვითონ ამხანაგობას, ამხანაგობის წევრებს. მოვლის და პატრონობის ორ გზა არსებობს. ერთი თვითონ მოუარონ დააწესონ მორიგეობა, ან რაღაც მოიფიქრონ, ან მეორე, როგორც კანონი ითვალისწინებს, შეაგროვონ მოვლისათვის საჭირო თანხა და დაიქირავონ, ვინც ამ საერთო საკუთრებას მოუვლის. დაბალ სამოქალაქო თვითშეგნებაზე საუბრობენ მესამე სექტორში. დემოკრატიის ეფექტური მართველობის ცენტრში მიაჩნიათ, სადარბაზოების სისუფთავეზე როგორც მობინადრეები, ისე თვითმართველობა თანაბრად უნდა ზრუნავდეს. სამწუხარო ცალსახად უკავშირებ ამ პროცესებს სამოქალაქო თვითშეგნების დაბალ დონეს. ფიქრობ, რომ ალბათ კიდევ ბევრი სამუშაო ამ მიმართულებით გაერთიანებული ძალისხმევით ჩასატარებელი, როგორც არასამთავრობო, ისე სახელმწიფო სექტორის და თვითონ სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. მაისიდან ბათუმში საუბნო კავშირების შექმნის შედეგად დაკომპლექტებული ჯგუფები სხვადასხვა მიმართულებით იმუშავებს. მათ შორის მათი საქმიანობის ერთ-ერთი კომპონენტი მოქალაქეთა ცნობიერების ამაღლებას მოიცავს. დემოკრატიის ინსტიტუტში იმედოვნებენ, რომ პროექტი შედეგის მომცემი იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ თვითშეგნება, ესე ვთქვათ, საერთო საკუთრების მოვლისა ჩვენთან დაბალია, საუბნო კავშირების ერთ-ერთი ფუნქცია იქნება სწორედ მოსახლეობასთან, მობინადრეებთან აღნიშნულ თემაზე საუბარი, აღნიშნული თემაზე ინფორმაცია. ის მიწოდება გარკვეული პროექტების მიხედვით ამ ყველაფრის დაგეგმვა და ესე ვთქვათ ეს ყველაფერი შედეგს გამოიღებს თავისთავად ხადია საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდება ეს საუბნო კავშირები როგორც მოსახლეობის ფუნქციების განსაზღვრელი ორგანო დასუფთავების პრობლემა ნაკლებადაა ახლა დაშენებულ კორპუსებში სადაც მცხოვრებლები მოვლა პატრონობაზე თანაბრად ზრუნავენ ან სადარბაზოებს დაქირავებული დამლაგებელი ასუფთავებს